განყოფებით ბოლნისის მუნიციპალიტეტში დღის ცენტრში მოვინახულეთ ბავშვები, ჩვენი უმცროსი მეგობრები, მინდა მათ დაუდასტურო ჩვენი პატივისცემა, ჩვენი გვერდში დგომა. დიახ, მეგობრები ქრომოსომებს არ ითვლიან და ეს ჩვენი უმცროსი მეგობრები არიან ჩვენი საზოგადოების სრულფასოვანი ღირსეული წევრები. სახელმწიფო ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს და შევეცდებით, რომ საზოგადოებაში დაუნის სინდრომის ცხოვრები ადამიანების ხმა იყოს დაცული.